გამიხილოთ თემა, რომელიც ეხება ვეტინგის პროცესს. ეს სიტყვა ალბათ ბოლო დროს ყველას გესმით და განსაკუთრებით გახშირდა ამ სიტყვის ხსენება, როგორც მესამე სექტორის, ასევე რადიკალური ოპოზიციის მხრიდან. ისინი ითხოვენ სასამართლო სისტემაში ცვლილებებს და ამ ცვლილებების პროცესზე უნდა ვისაუბროთ დიმიტრი გრიტიშვილი. ოპოზიციაა სასამართლოს და იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრი დიმიტრი გრიტიშვილია ჩვენი სტუმარი საღამოს მშვიდობისა. მოდით თქვენი დამოკიდებალო როგორია ამ ვეტინგის მიმართ, გულისხმობს და თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ დაინერგოს ეს სისტემა, რომ პრაქტიკაში გამოიყენოს პოლიტიკურმა ხელმძღვანელობა, მაშინ რა შედეგებს მივიღებთ? საგნობით თქვენს ტელემაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი პოზიცია არის ძალიან მკაფიო, ეს არის მიუღებელი საქართველოსთვის. რატო? იმიტომ რომ ჯერ ზოგადადაც ეს თვითონ ეს ღონისძიება, ეგრეთ წოდებული ვეტინგი, როგორც საგამონაკლისო და განსაკუთრებული ხასიათის ერთჯერადი და დროების ხასიათის ღონისძიება, ასე დაიწყო და განხორციელდა ალბანეთში. Და ფაქტია, რომ აი ეს ნიუსიც მაქვს წამოღებული, რომ ალბანეთის პარლამენტმა 2024 წლის ბოლომდე გაუხანგრძლივა მანდატი კომისიებს ვეტინგის ჩასატარებლად. Ანუ 2014-ში დაწყებული პროცედურა დღესაც გრძელდება, ანუ მეათე წელია დასრულებული არ არის და ყველაზე თავგამოდებული მომხრეები, ვინც იყვნენ ვეტინგის, უკვე ეჭქვეშ აყენებენ, ნამდვილად მიღწევადია ის მთავარი მიზნები, რასაც ისახავდა ეს პროცედურა, ანუ სამართლის უზენაესობის. პროცესი არც არის დასრულებული, შედეგებზე ვერ ვისაუბრებ. არ არის და მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ განუჭრეტელია შედეგი. ეს გასაგებია, მაგრამ ვეტინგის მომხრეები ახლა რას წარმოგიდგენენ ჩვენ, რომ ეს არის ერთჯერადი მექანიზმი, რომელიც ერთის მხრივ სისტემაში ამოწმებს მოსამართლეთა კეთილსინდისიერებას და მეორეს მხრივ იწმინდება არაკეთილსინდისიერი მოსამართლეებისგან სისტემა და საბოლოო ჯამში თავისივე და არეგულირებს. ამის საწინააღმდეგო რთულია კონდეს რამე. საქმე ის არის, რომ აღწერა ასეთია ყოველ შემთხვევაში. საქმე ის არის, რომ ბერკეტები იმისთვის, რომ მოსამართლეთა კეთილსინდისიერება გაკონტროლდეს, ყოველგვარი დამატებითი რაღაც ღონისძიების გატარების გარეშე უკვე არის საქართველოს კანონმდებლობაში. ერთი, რომ უვადოდ გადანიშნვის დროს ყველა მოსამართლის კეთილსინდისიერება და კომპეტენტურობა შემოწმებულია. უზენაეს სასამართლოს ჩათვლით საზოგადოება მიხილა უაღრესად გამჭვირვალე, უპრეცედენტო, ანალოგის არ მქონე პროცედურის შედეგად გამწესებული მოსამართლეები, მათთან ინტერვიუები და შემდგომ მათი შეფასებებიც საჯაროდ გამოქვეყნებული. რაც შეეხება ქონებრივ, ანუ ერთი მიმართულება ვეტინგის არის ქონებრივი მდგომარეობის შესწავლა მოსამართლეების. რომ მოსამართლეები არ დაძირდებიან კორუფციის შედეგად. ეს პერკეტი უკვე გვაქვს, ეს მექანიზმი მოქმედებს დიდი ხანია. საჭიროება არ არის თქვენ ასე. აი გეტყვით, ანუ ანტიკორუფციულ ბიურო გვაქვს სახელმწიფოში, რომელიც ყოველწლიურად ჩვენ მიერ შევსებულ დეკლარაციებს ამოწმებს, ასე ვთქვათ, იქ არასამთავრობოების კომისია არის და ამოჩემებული ყავართ ერთი და იგივე მოსამართლეები, დაახლოებით 30-მდე მოსამართლეა. ყოველწლიურად ვართ მონიტორინგის ქვეშ, ანუ ყოველწლიურად გვიწევს ჩვენი მიერ მითითებული დეკლარაციაში მითითებული მონაცემების ისტორიის დასტური, დამატებით მტკიცებულების ინფორმაციების წარდგენა, ქონებრივ მდგომარეობაზე, შემოსავლებზე. ანუ ამის გადამოწმება ძალიან მარტივია, უბრალოდ დეკლარაცია უნდა ამობეჭდო, უნდა ამობეჭდო მონაცემები, რომელიც ორივე საჯაროა, ჩემი შემოსავლების შესახებ ინფორმაციაც და ქონებრივიც. ერთმანეთს უნდა შეადარონ დასკვნას გააკეთებენ. მაგრამ ეს ადამიანები ხომ ამდენი წელი ამტკიცებენ, რომ სასამართლო სისტემაში არის კლანი, რომელსაც შემდგომ ცალკეულ განცხადებებში კორპორატივიზმის სახელითაც მოიხსენიებენ, რომ ეს კლანი მართავს სისტემას, ეს ქონება არის გადანახული სხვადასხვა ადამიანებზე, რომელიც ამ სისტემაში არ არიან ოფიციალურად და შესაბამისად ამ საფრთხეს ებრძვიან. აი მაგალითად ის მოსამართლეები, რომლებიც აღარ არიან სისტემაში და არიან თქვენი მოწინააღმდეგეები, მათ შორის ამბობენ, რომ ვეტინგის სისტემა იმითაც არის კარგი, რომ ზოგი მოსამართლე თავისი წავა, იმიტომ რომ ამ ქვეყნებში, სადაც იყო ასეთი მაგალითები, ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ თავისი წასულიყვნენ სისტემიდან, საერთოდ არ დაგვჭირდა და გადამოწმებაო. ანუ ერთი ფაქტით მინდა, რომ დავიწყო. 2022 წელს მე თქვენთან ეთერშიც ვიყავი 2022 წლის ბოლოსკენ, როცა საბჭოს წევრად ხელახლა ამირჩიეს კოლეგებმა, ლევან მურუსიძესთან ერთად. და მაშინ მალევე, არჩევიდან მალევე, დაახლოებით ერთ თვე ნახევარში, ამერიკული დელეგაცია სტუმრობდა ჩვენთან საბჭოში. ერთ-ერთ მაღალ ჩინოსნები იყვნენ USAID-ის და იყო ასევე ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც და სარა რუპერტი, ესეთი ამერიკელი მაღალ ჩინოსანი, რომელიც დღეს საელჩოში ერთ-ერთ სტრუქტურულ ქვედანაყოფს ხელმძღვანელობს. იქ იყო საუბარი თანამშრომლობაზე.
და ლევან მურუსიძემ წამოწია ეს ვეტინგის თემა, ეგრეთ წოდებული ვეტინგის თემა. მაშინ ეს აქტიურად არ ხდებოდა ამაზე აპელირება, მაგრამ ჩვენ ვთხარით, რომ ეს პროცედურა, რომელიც ხარდაჭერილი არის უცხოელი პარტნიორებისგან, არის ჩვენთვის მიუღებელი აბსოლუტურად, არ შეესაბამება კონსტიტუციას და ლახავს სასამართლოს დამოუკიდებლობას. იქ ჩვენ მივიღეთ ესეთი ძალიან უცხოელი გაკვირვება ერთ შეხედვით, რომ არავითარი ვეტინგი ხარდაჭერილი ჩვენი უცხოელი პარტნიორი ამერიკელი პარტნიორებისგან არ იქნება, არ იგეგმება ასეთი მსგავსი, უბრალოდ უნდა გაგრძელდეს თანამშრომლობა ჩვენ შორის. კი ხედავთ დღესდღეობით უკვე ეს ამ დაპირების მიუხედავად აქტიურად ხდება ამ პროცედურის ლობირება, ასე ვთქვათ. ეხლა რაც შეეხება წმენდას, აი ყველაზე ასე ვთქვათ მისაღები მოდელი ჩვენი ოპონენტებისთვის არის ალბანური მოდელი, ხო? ალბანური, უკრაინაშიც, მაგრამ ყველაზე რადიკალური მოლდოვაშიც პრინციპში. ხო. ანუ ამ პროცედურას ჰქონდა ალბანეთში წინაპირობები. ყოვლის მომცველი კორუფცია. ეს ევროკომისიის ანგარიშებშიც იყო, ყოველწლიურ ანგარიშებში. ვენეციის კომისიის დასკვნებშიც იყო და თვითონ გამოკითხვა ჩატარდა მოსახლეობაში. ოღონდ ისეთი გამოკითხვა კი არა კოლექტიური გიგაურები რო ატარებენ სარდაფში. არა, აი ავტორიტეტული მსგავსი Ipsos Francis მსგავსი Heritage Foundation, აი მსგავსი ორგანიზაციების მიერ ჩატარებული გამოკვლევების შედეგები იყო ის, რომ მოსახლეობაშიც და თავად მოსამართლეების 58%-იც კი ფიქრობდა, რომ სისტემა იყო კორუმპირებული და საჭირო იყო გაჯანსაღება. მოსამართლეებიც კი ამას ფიქრობდა. 58%. ანუ იქ იყო ფართოდ გამოხატული კონსენსუსი პოლიტიკურ ძალებშიც, სასამართლო სისტემის დიდ ნაწილშიც და სამოქალაქო საზოგადოებაშიც, რომ ეს რეფორმა იყო გასტარებული. საქართველოს შემთხვევაში ოპოზიციას აქვს არგუმენტი, რომ არის სანქცირებული მოსამართლეები. აი სანქცირებულზე საინტერესო მეორე საინტერესო ფაქტი. ამაზე მყარი არგუმენტი რა გინდა? მეორე საინტერესო ფაქტს გეტყვით. არაერთხელ მიხსენებია თქვენ ეთერში სხვაგან ვახსენე მეგონი მაშინ ლაშა ჩხიკვაძის საქმე იყო საქმე. ხო, ანუ რა ახსნას უძებნით ახლა ამ დასანქცირებას ჩვენ სამი მოქმედი მოსამართლის. ლაშა ჩხიკვაძე დაიბარეს პოს ფაქტომ გვარამიას საქმის განხილვის მერე გამოტანილი განაჩენი არ მოეწონა წინა ელჩს და მისი დავალებით მაღალჩინოს ამართ დაიბარა და მოსთხოვა ანგარიში. ამაზე ლაშა ჩხიკვაძე არ გაჩუმდა და საჯაროდ გამოიტანა ეს ამბავი. არაოფიციალურად ჩახსნეს სასწავლო პროგრამიდან. ანუ ეს მათი მოსაზრებით უნდა ყოფილიყო ნიშანი დანარჩენი კორპუსისთვის. ანუ საქმე წამოვიდა სააპელაციო სასამართლოში. სააპელაციო სასამართლოში უცვლელი დარჩა ეს განაჩენი, იმიტომ რომ არსებობდა რეალური მტკიცებულებები, რომ გამომთხუნებელი განაჩენი ყოფილიყო ამ პიროვნების მიმართ, ხომ? აი ამის მერე უკვე ოფიციალურად ხდება სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარეს და მისი მოადგილის დასანქცირება, ასე ვთქვათ, ის ხო არაოფიციალური იყო ვიზის გაუქმება ჩხიკვაძისთვის. აქ უკვე ოფიციალურად სანქციის სახემია. ანუ ჩვენ ვერ აღვიქვით მესიჯი წამოსული იქიდან, რომ მსგავს საქმეებზე წინასწარი კონსულტაცია უნდა გამართოს. ჩვენი პარტნიორი ქვეყანა არ ენდობა სასამართლო კორპუსს, ხო? ასე ამდობის პრობლემა არის. ეს ხო ფაქტია, ანუ ფაქტია. დაუკავშირდა ერთმანეთს ძალიან ლოგიკურად დროში თამაში. ანუ თქვენ ამბობთ, რომ დაისაჯეთ მოსამართლეთა დამოუკიდებლობისთვის. აი კი ბატონო, ეს ერთი ჩხიკვაძის საქმის მერე, როცა გვარამიას განაჩენი ძალაში დარჩა, ამას მოყვა ზუსტად ის ფაქტი და სანქციების მეორე მიზანი კორპუსის დაშინება ამ დასანქცირებით. ანუ სამი მოქმედი მოსამართლე დასანქცირდა საკმაოდ მაღალი რანგის. ანუ ეს იყო ყველასთვის, ასე ვთქვათ, გაფრთხილება, რომ მოსალოდნელია თქვენ მიმართაც იგივე ქმედებები და ნუ ვეტინგის პროცედურამაც იქ მეტნაკლებად გაიჟღერა. რო ნახეს, რომ ხა არ მოხდა სასამართლო კორპუსის განხეთქილების შემოტანა სასამართლო კორპუსში, არ შევშინდით ბატონო, აგძლებთ ისე დგავართ იქ, სადაც ვიდეკით. ვაგძლებთ მარცხოჯულების განხორციელებას. Ну, ეხლა უკვე არის და ანუ იგივე მიზანი აქვს დღეს ან დისკუსიას ვეტინგის. კი, ანუ წინასწარ ხდებოდა სამწუხაროდ, აი ამერიკელი გადამხდელების ფულით და აქ ეს მასალებიც მაქვს წამოღებული, ეს Fox News-დან ამობეჭდილი სტატიები იძებნება 2017-18 წლებში ამერიკელი რესპუბლიკელი სენატორებისგან. ანუ სკანდალი მოხდა რეალურად, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ სოროსის ფონდის მხარდასაჭერად USAID-ის, ანუ ამერიკის ბიუჯეტის ფული 9 მილიონ დოლარზე იყო საუბარი, გაიხარჯა ამ საეჭვო წარმომავლობის რეფორმის დასაფინანსებლად და ამერიკელმა სენატორებმა ჯერ გამოძიების ჩატარება მოითხოვეს. იქ ერთ-ერთი ორგანიზაცია იყო Judicial Watch, რომელმაც სარჩელიც თავიდან ინფორმაციასაც არ იძლეოდნენ ამ დაფინანსების შესახებ და ერთ-ერთმა ორგანიზაციამ სასამართლოშიც კი იჩივლა, რომ გადმომეცი დოკუმენტაცია, რომ გავერკვიოთ სად მიდის ამერიკელ გადამხდელთა ფული. მერე დავის პროცესში უკვე მოურიგდნენ, სარჩელი გაიხმო, ეს ინფორმაცია გადასცეს, გასაჯაროდა ეს ინფორმაცია. 6 ამერიკელი სენატორი წერს
Telmașindels, Sahamțum Dios, Rex Tillerson, Rom, Camoidzios, USAID Spuli, Tratopina Steba, Soros Spondi, TAIS, Egret Odebuli, Vettingis Procedura, Albaneci, Romelic, Rialura, Tratogan Horciel, Dao, Hoest, Titon, Amțeril și Eda, Amimar Toșirom. Ik arceune bise de gat musulim tauroba socialisturi mimartulebis tauroba romosats se vtkvat gavlina arkonda sasamartlo khelispolebaze ik moxta anu am skemis dagegmoa da ganxortsileba no sasamartlos damorchina kasagebe magra aktorebi aris igive chventanas ro daobeda venetsis komisis shepaseba vitsis dro is itsves did dazabuloba sasamartlo sistemash ai praktikulad es rogor unda tsarmovidginot ra khteba es itsves udides rqebs magalitis ise albanetis magalitse ro vtkvat Imis gamu rom, ho, ai kide timotsembulo barat ganas khoebs albanets sakartvelosgan. Rogorc ki vettingis protsedura daiqo ganxortsileba mosamartleta did manatsilmot 21 momesamenu pirad ganxadobi datoves. Ki betono ames argumentad ishvelieben am protsesis momkhreebi ro areketil sindiseri mosamartlebis natsil tavisit tsav archirdeba gadamotsmeba. Ho, anu esegi miuxeyot amisa ro daakhlobit 1 momesamenu ma tanandoba datova da protset gauadvila sakme ase vtkvat. Am actorebs, tam gegmaus ta ganmakhortsielebas, amis miuxedavat 10 წელი პროცედურა გრძელდება მაინც. Იმიტომ რომ აღიარებენ ძალიან კომპლექსურია მოსამართლე თამიმართ ამ პროცედურის განხორციელება არ არის ადვილი. ამიტომ დარჩენილი ნაწილის მიმართაც ეს პროცედურა ფაქტიურად ჩიხშია შესული. არგუმენტია რომ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა უფრო გააიოლებს პროცესს. არიან ჩართულები. Arian chartulebi, ki batono arian ik chartulebi, da eg aris, aino ak chventanats ra modeli unda tekha ro. Saertshorisho ekspertta sabchom da komplektos ori subyekti, anu ori eti komisia, romelits ase vtkvat sheamots shegvamotsmebs chven, chvens ketils indiserebas da gavqoris tanandobidan da im komisiis gadaqotileba tu ar mogvetsona gavasachirebt saapelatsio palatashi, orive am strukturas da komplekteben ase vtkvat saertshorisho sabchos ekspertebi. Islamazat ki jghers, magra vinarian realurat. Ik sheloba iqo. Anu, getqvit, anu me rogorc makhsos initsiativa khat datsvrilebit ar gamitsnia es parlamentshi tsardgenis akaundeblo tsinadobe khat tu ikneba akaundeblo initsiativis sakhe tu metsema tu chavertvebit ik chvens posazrebebt argumentirebula tsarvadgint. Anu, ik ari eseti modeli ro parlamenti airchevs. Ogund airchevs partneri sakhmtsipoebis tsarmadgenlobisgan ნომინირებული კანდიდატებისგან, სამოქალაქო სექტორისგან ნომინირებული და იქ შეიძლება იყოს უცხოელებიც. Და რაც თავარია, უცხოელი ექსპერტების ხმა უნდა იყოს გადამწყვეტი. ანუ თუ აი ესე რომ დაჭდეს თქვა 3-3-3 აი 6 ექსპერტისგან შემდგარი კომისია თუ არის, 3 უცხოელი და 3 ქართველი. 2 ექსპერტი მაინც უნდა დაეთანხმოს, ანუ 4 რო იყოს ხმა, 6-დან 4, ანუ 3 ქართველი და 1 უცხოელი ექსპერტიზის მიუხედავად, აი ეს ხმებიც რომ მოგროვდეს, 2 ექსპერტი თუ არ დაეთანხმა, ანუ 2 უცხოელი ბლოკავს გასაგებად. როგორ სასამართლოს აი ესეთი მოდელი უნდა საქართველოს ქვეყანა ამ პროცესის შედეგად, როდესაც უცხოელი ექსპერტები ამოწმებენ ქართულ მოსამართლეს. ანუ ალბანეთში რა მოხდა? ო იმის გამო რომ აი ზოგი თავისნებით წავიდა და ზოგი ასე ვთქვათ, განდევნეს სისტემიდან ერთი მოსამართლე დარჩა დიდი ხნის განმავლობაში უზენეს სასამართლოში და ფაქტიურად პარალიზებული იყო უზენეს სასამართლო. Იმის გამო რომ ჩვენი მსგავსი მოდელია უზენეს სასამართლოდან 3 მოსამართლე ინიშნება საკონსტიტუციო სასამართლოში, ერთი მოსამართლე რას დანიშნავდა, ხო, ვერ დანიშნა ის. საკონსტიტუციო სასამართლოშიც კადრების სიმწირის გამო ის მეორე სასამართლოც ფაქტიურად პარალიზებული იყო. ანუ იდეაში დიდი ხნის განმავლობაში და ამას ვენეციის კომისიაც აღიარებს, სასამართლო სისტემა განიცდიდა უდიდეს რყევებს და ეს ფაქტიურად იყო დისფუნქციური, პარალიზებული. ანუ მიზანიც ახლა ჩემთვის ნათელია აბსოლუტურად რა, გავიხსენება ძალიან ერთი წუთის არ დამჭირდება, ჩვენთან თანმიმდევრობა სანავეტინგამდე მოვიდოდით, რა იყო? კლიპების დამზადება, სხვადასხვა რაღაც ანგარიშების მომზადება, რომელშიც ესე იგი ორკესტრირებული კამპანია სასამართლო ხელისუფლების მიმართ მისი გაშავება და დისკრედიტაციის მიზნით, იმიტომ რომ დასუსტდეს და შემდგომ სუსტი არის ადვილი სამართავი. Იყო ერთი მიმართულება უზენაესის დაკომპლექტების პროცესის შეჩერებას ითხოვდნენ, მორატორიუმს ითხოვდნენ, არ შევაჩერეთ, იმიტომ რომ 10 მოსამართლე იყო უზენაეს სასამართლოში დარჩენილი, ჩვენზე იყო საბჭოზე 2018 წლიდან განმოვიდა პასუხისგებლობა უზენაესის დაკომპლექტების, ჩვენ რო ის პროცესი შეგვეჩერებინა, გასაგებია. მართსაჯულება ვერ განხორციელდებოდა, ეს ერთი მომენტი. Ну, უზენაეს სასამართლოა მეორე მიმართულება იყო საბჭოს დამორჩილების თელობა, ანუ მათთვის მისაღები როგორც მოსამართლე ისე არამოსამართლე წევრების არჩევა საბჭოში, ანუ ეს ორი უმაღლესი ინსტანციის სასამართლო ხელში ჩაგდება და მეორე იუსტიციის უმაღლესი საბჭოსზე რაღაც გავლენის მოპოვება. Არც ერთი მიმართულებით რო არ ვერ მიაღწია წარმატებას,
უზენეს დაკომპლექტებულია, საბჭოს 15-ვე წევრი ახლა სრულად დაკომპლექტებულია, ფუნქციონირებს საბჭო. Ai chlau cu ai, ai misuri, mi-ai rom, rogorme, ai amit, ikneb, hoda, eti, segi, ari, ai, ai, nahet, tavari rari, ak, vetingi, ratuari, smiu, rebeli, garda, ia mi se arată, tu iro, muce, mulova, sami, socina, pe roi, jonara, box. Ari, colectiv, uri, pasuh, izgevul, ai, sa, juriste, vezi, tu sa, du, liga, sa, gebe, tu, tu, sa, Adamiani, una da isa jos, misi individualuri, ragața, samartal dar goi viscamo, individualuri, bra, sașelis individualizezi, principiul e amas, ho, nebis meri, pasuhis ghebul obis individualizezi. Ak nahi trahteva, clani, ai, esa rad, hvada ghebul tema, clani, colectivuri pasuhis ghebul obari, clanta nasocirebuli mo samartlebi, me, da, ce mi ramdeni mi ateuli colega, tu vet ingis procedura amokmeda, nahi trasam oben. Upi robot, isero, ce mă trebuie să țar dau eu cum de varebi, ce mi da, da, hloi, tu zda, tam de mosamartlis, gande una, una mohte, tam de obidan, una gautau și suplet, upi robot. Sapčost e robidan, sa samartlos tau și domare obidan, una gautau și suplet, da, mere, dau ce bit, mosamartle, bă, da, nu, e cu vetingis procedura, tu e, mosamartle, dau ce bit. Sapčost e hard droa garba, ca să gândim, e mai greu. Și lui, justiție, sapčost e mosamartle, e cu ce în stumari, madloba, chem și dobebit.